მოგესალმებით, ვიორ გეთ კოზინის ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით web.com-ზე საიტის შექმნას. ამისთვის შევიდეთ საიტზე webnode.com და აქ შევიყვანოთ საიტის სახელი, რაც გვინდა რომ ერქვას. მაგალითად, იყოს webnode.com. აქ ახლა იმეილი ერთად დავლოდებით აქ ცოტა ხანი და შემდეგ საფეხურზე გადავალდებ. აქ დავუჩვენ საიტის ტიპი, მე ავირჩიე ბიზნეს ვებსაიტ, სლოგანში ჩავწერ get to close the deal, კატეგორიაში ამას ავირჩიე, შემდეგ დიზაინს ავირჩიე, გავიტანე საიტის და continue. ახლა ერთ დროს შეგვიძლია ჩავწეროთ ის საიტის სახელი და დოკუმენტით get to close webnode city თბილისი, ან სადაც თქვენ ხართ. შემდეგ ახლა ფონ ტელეფონში ოფი არ ჩავწერ და ჩავწერ Skype-ს. ჩავწერთ იმეილი. ხო, შევიდა აქ. ეს არის ის ლინკი, სადაც თქვენ შეგიძლიათ მართოთ თქვენი საიტი. ეს არის ექსტერნალური სამართავი პანელი, სადაც თქვენ 100% შეგიძლიათ მართოთ, ყველაფერი გააკეთოთ, გადაუნაცვლოთ ადგილი ყველანაირ ბლოგს, ყველაფერი შეგიძლიათ ყოფს გაკეთება. ლეას სახელიც გადაარქვა, ყოველთვის გაკეთება შეგვიძლია თაკეთა. და ნუ ეს არის საბრთავი პარალელივით. აი ეს არის როცა გაიგებთ ავტორიზაციას, თქო შეგიძლიათ ყველაფერი, აი დიდი იმიჯი, სურათი შეგიძლიათ შეცვალოთ, აი ეს. ამ ცისტო კურსი დასრულებულია, აი თან კონტაქტი არის. თუ რა ვერ გაიგეთ, შეგიძლიათ შევწერდეთ საიტზე get cozy და დაწეროთ კომენტარებში ყველა